ძველი გერმანული უბნები, სახლები, რომლებიც კარგად მოგვითხრობს გერმანულ კვალზე. ყოფილი ლუთერანული ეკლესია და კიდევ არაერთი გადმონაშთი გერმანული მხარის დიდ ინტერესს იწვევს. ამჯერად ბონის ვურტემბერგის მხარის ევანგელურ ლუთერული ეკლესიის ეპისკოპოსი დოქტორი ფრანკ ოტფირტ იული, ვიუტემბერგის მხარის საეკლესიო მრჩეველი კლაუს რიტი, საქართველოს ევანგელურ ლუთერული ეკლესიის ეპისკოპოსი მარკუს შოხი და პასტორი ირინა სოლეი სტუმრობდა. დელეგაციას ბონისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა უმასპინძლა. მოხარულები ვართ, რომ ვურტემბერგის მხარის ეპისკოპოს მასპინძლობთ ბონიში, ქალაქი, რომელიც სწორედ გერმანელმა კოლონისტებმა მე-19 საუკუნეში ააშენეს. ეს კოლონისტები სწორედ რომ ვურტემბერგის მხარიდან იყვნენ ჩამოსულები. ჩვენი ქალაქი ერთგვარი სიმბოლო არის გერმანელი და ქართველი ხალხის მეგობრობის. სტუმარს დავაცანით და დავათვალიერებინეთ ძველი გერმანული უბანი, მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, გაეცნო ასევე ჩვენი მუნიციპალიტეტის მრავალსაუკუნოვან ისტორიას და ვფიქრობ დღევანდელი ვიზიტი არის კარგი და მნიშვნელოვანი, რომ კიდევ უფრო გაღრმავდეს ჩვენი მეგობრული ურთიერთობები. ამ ქალაქში რამდენიმე წლის წინ ვიყავი, თუმცა მოკლე ვიზიტით. დღეს კი მომეცა საშუალება მომინახულებინა ახალი მუზეუმი, სადაც შესაძლებელია გაეცნო პირველი ევროპელი ადამიანის ისტორიას. აქ ასევე მოწყობილია ძალიან საინტერესო სივრცე, რომელიც ჩვაბების გადმოსახლებას ეძღვნება, რაც ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩემთვის. ძველი ეკლესიისა და სახლების სამომავლო გეგმებზე მერთან ვისაუბრეთ. აქ მყოფი მცირე მრევლიდან კი იგრძნობა დიდი სიყვარული და რწმენა. მთელ საქართველოს უფრის წყალობას უსურვებ. სტუმრებმა ახლად გახსნილი ბოლნისის მუზეუმი დაათვალიერეს. მოინახულეს ყოფილი ლუთერანული ეკლესია და გერმანული მერიის შენობა. შემდეგ კი ისტორიულ ქუჩებშიც გაისეირნეს. მათთვის ამ ადგილების მონახულება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ 200 წლის წინ ვიურტემბერგის სამეფოდან ჩამოსულმა გერმანელებმა დააარსეს საქართველოს ტერიტორიაზე გერმანული დასახლებები. Soret Machorisa Katerinenfeldits. Ich freue mich sehr, dass ich in Bolnisi sei. Ocharuli va rom vimqopebi Bolnishi. Zalian movikhepli akhali muzeumi. Dges aseve movinakhulet qopili eklesiis shenoba, sadats akhla sportdarbazi funktsionirebs. Vimedovnet shenobas zveli funktsia male daubrundeba. Zalian sasikharuloa is faktits rom Bolnisis merma aset pilat miqoqo da guimaspinzla, rats imis dasturia rom kartul germanuli urtiertobebi da megobroba klavas gzeldeba. Me var tsarmoshobit germaneli. და ამიტომ ეს ძალიან ახლოს მეხება რაღაცნაირად და მე რო ვხედავ აი ამ ყველაფერს რო არის შენარჩუნებელი და რო ამას კიდე განვითარება ექნება რაღაცნაირი მე ნამდვილად ამით ვამაყობ და მიხარი აქ ყოფნა. საერთოდ აქ ძალიან ვიგრძნობ ყოველთვის რაღაც ადამიანურ სითბოს. ვიზიტის ბოლო ლოკაცია ბოლნისის ლუთერული სამრევლო სახლი იყო, სადაც ეპისკოპოსმა მრევლისთვის ჩაატარა ლოცვა. სამრევლო სახლის საკვირაო სკოლის მოსწავლეებმა იგალობეს ძველი ლუთერანული საგალობლები. როგორც სტუმრები აცხადებენ, სურთი მადგილების მონახულება, რომლებიც ვიუტერბერგიდან ჩამოსულ მათ თანამემამულეებს უკავშირდება. ისტორიის ეს მონაკვეთი ხომ გერმანიასა და საქართველოს შორის კეთილმეგობრული და ღრმა ურთიერთობების საუკეთესო მაგალითია. Okay.